წედი ხმარობთ, ახმარობთ. ცა ეგ რა არის, ძე? ცა ეგ არის, რო ჩახვიდე სადაც. იმედია წუდა, ერთად არის ჭა, ჭან. და ვერ გეტყვი ამ ჭანთან დაკავშირებით ჩვენ მთელი სამყაროში რამდენი ჭაა ის ვიცით. გამიგეთ? ვიცით. აი ამაშია მთელი ამბავი. მარა წე არის 36. აი წეთრი ეუბნება, ხო? წაეთრი კი არა, წეთრი ეუბნება. წეთრი ეს ნიშნავს, რომ აი წე არის 360. ანუ 36-ია წე. ანუ წე არის 31 და ე არის 5. ანუ 360 გრადუსია ლაბარაკი, ანუ წერეზეა ლაბარაკი, რა. აი ეს წეთრი ანუ იარე და იარე რა ოღონდ ჩენ აი წერე და იარე რა ისინი ანუ უსასრულოდ იარე აი ბოლშევიკი აქნა აი ესე არ ვიცი ჩვენ ქართული ანუ ეს ამოვარ წე აი ეს არ არის ლიტერატურული ყოფილი რა აი ნაცვლად ხო ვიცები